ура დავაწროთ ეს და მარიწდა რომ ამოვიღებთ უნდა ამოვავლოთ ნაღებში. გალინა ინასარიძე მესხურ ტრადიციულ ყველს ტენილს ამზადებს. რამდენიმე დღეში კი მას თბილისში ერთ-ერთ რესტორანში გააგზავნის. ტენილი ყველის წარმოება ოჯახის ძირითადი შემოსავლის წყაროა. ტრადიციულია, აკეთებდა ჩემი დედამთილი ცოტა რაოდენობით, საახდგომოდ, საახალწლოდ, მაგრამ მე მივეცი მასიური ფორმა. ყველის ეს სახეობა საქართველოს სხვა რეგიონებში არ გვხვდება. მესხეთში კი იგი მხოლოდ ახალციხისა და ასპინძის სოფლებშია შემორჩენილი. ისევე როგორც გემოუნური თვისებები, მისი დამზადების ტექნოლოგიაც განსხვავებულია. მუშაობთ ხარისხზე, ვეძებთ ბაზარს, რომ საქართველოში მოვიპოვოთ და როცა გავა ევროპისთვის, მზად დავხვდეთ ჩვენ, მომზადებულ პროცესში ვიყვეთ, რომ არ ჩავდარჩეთ, რა ვიცი. იმიტომ რომ არის უნიკალური ყველი, შევიდა არა მატერიალურ ზედაფის წილშიც. იშვიათი მესხური ყველით გალინა ინასარიძე უკვე 12 წელია დედაქალაქის არაერთ სავაჭრო და საკვებ ობიექტს ამარაგებს. მასზე მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება. არის ყურისახლისა და ის პატარა ათიანი არის ფალიაშვილისა. ყველას თავის სახელი ჰქვია, გუშინ გავაკეთე და ხვდები, ხვდის არის მომის. მცირე ბიზნესში დიასახლის მეუღლე და შვილები ეხმარებიან. ოჯახი ევროკავშირის ბაზრისთვის ემზადება და წარმოების გაფართოებას გეგმავს. ევროსტანდარტებით აღჭურვილი საწარმოს მშენებლობისთვის ისინი დაფინანსებას პროექტების მართვის სააგენტოდან ელოდებიან. გავაკეთებთ ევროპის სტანდარტის დონეზე ყველაფერს, ჭურჭელით, მაცივარით, ფილტრით, გამაციებელით, აუზებით, ყველაფერი გჭირდება, როცა მოვიდეს სურსათის უნევლება. შენიშვნები არ მევიღოთ. ყველის ეს სახეობა მოწონებას ხშირად უცხოელებისგანაც იმსახურებს. ამიტომ გალინა ინასარიძე ფიქრობს, რომ ევროპულ ბაზარზე ტენილს გასავალი ექნება. ძალიან ბევრი არსებობს მართალია, მაგრამ ყველა ყველს თავისი ეფექტი აქვს და გემოვნება და ამ ყველს ისეთი გემოვნება აქვს, რომ არ შეიძლება რომ ამას კლიენტი არ ყავდეს. ჯერჯერობით ვინც მოვიდა და ნახა, ყველა ამბობს ასეთ ყველს ასად არ შევხვედრი ვართო. თუ კი საწარმო დაუფინანსდებათ, ინასარიძეები მეწველი ძროხების რაოდენობის გაზრდას აპირებენ. მათი გაანგარიშებით მომავალში შეეძლებათ ევროპულ ბაზარს ყოველთვიურად 1 ტონა ტენილი ყველი მიაწოდონ.